ნასტია, ამ საყურეებზე რას ფიქრობ? მგონი ძალიან თავდაჯერებული გამოვიყურები მათში. დიანა, კი, მაგარია, მაგრამ ზედმეტად მძიმე ჩანს და ყური გაგეწელება. ხო, მართალი ხარ, მაგრამ აი ესენი უფრო მჩატეებია, თუმცა საერთოდ არ ჩანს. ხო, დიანა, ძალიან დიდია, უნდა გაიკეთო. კარგი, და ორმაგზე რას ფიქრობ? დიანა, ყველაში კარგად გამოიყურები, მთავარია ყური არ გაგეწელოს. ესენი ყურს არ გამიწელავს, მაგრამ ზედმეტად პატარაა. კარგი დიანა, მაშინ ის მძიმე გაიკეთე. ოღონდ დიდხანს არ გეკეთოს, თორემ ხრებამდე ჩამოგეწელება ყურები. დიანა, საშინელებაა. ბაყაყებს ახალი მონაწილე ყავთ. გამარჯობა გოგოებო, რა ახალი მონაწილე? რომელიმე ბაყაყს შეყვარებული ყავს? ვაუ. არა, ბიჭი არ არის. ახალი გოგო ყავთ გუნდში. ხო, გუნდში ყავთ. რა? მართლა? და ვინ არის ეს ახალი გოგო? მწვანე? მაგრამ ეგ ხო ადრეც იყო. არა, ახალი გოგო ყავთ. ხო, მაღალია, ქერა და ესე დადის. ხო. რა? აი, ამან გამანაწყენა. მოიცადე, ანუ ახლა მათაც 4 მონაწილე ყავთ? ხო, და არ გამიკვირდება ხვალ რომ იპოვონ მასკოტი. გოგოებო, შეგიძლიათ დამშვიდდეთ, 4 არიან ისინი, ჩვენ 5 ვართ. იანა, 5 მე ამბოხე, მაგრამ 4 ჩირლიდერი. ხო, იანა, შენ ჩირლიდერი არ ხარ და არ იოცნებო. გაიგე, იანა? იცოდე არ იოცნებო. კარგი, დღეს მე ამბოხე ვარ, ხვალ ჩირლიდერი. მთავარია თქვენთან ერთად ვარ. აუ, ძალიან მაინტერესებს ეს ახალი ბაყაყი გოგო, ცოტა ნერვიულობ. კარგი, დიანა, არ ინერვიულო, უბრალოდ ბაყაყია. მაგრამ არ ვიცით რამდენად კარგია ჩირლიდერობაში. ხო, წარმოიდგინე შენზე უკეთესი იყოს. იანა, ბაყაყები ჩვენზე მაგრები ვერ იქნებიან. სოფი, აბა პირველი წესი გავიმეოროთ? წესი პირველი, ვარდისფერი არ გვაცვია, იმიტომ ჩვენი მოწინააღმდეგეების ფერია. ხო, ყოჩა, მეგონა უკვე დაგავიწყდა პირველი და ყველაზე მთავარი წესი. კარგი, მეორე წესი, თუ ჩირლიდერი ბანი ჩამიulis, ასეთი სახე უნდა მივიღო. ხო, ყოჩა, რა ჭკვიანი ხარ საყვარელო. ბანის გუნდი ყველაზე ცუდი რაღაც არის ამ მთელ სკოლაში. კარგით გოგოებო, საკმარისია ეს წესები და კითხვები, მომეცით ფორმა. აა, ნახე რა მოუთმენელია. კიდევ ერთი წესი, ბოლო და მესამე. შენ აქ ჩვენ არაფერს არ გვიბრძანებ, მე გიბრძანებთ რაღაცეებს, მოვიტან ახლა. კარგი, კაპიტანო. კაპიტანი არ არის, მაგრამ არ უთხრა რომ გითხარი. აი შენი ფორმა და დაიმახსოვრე, აღარანაირი ვარდისფერი. აღარანაირი ვარდისფერი. კოსტა, გესმის საერთოდ რას მთხოვ? კაფის გასაღებს მთელი ღამით? კოსტა, გასაღებს ვერ მოგცემთ. პიცა შენ გელაპარაკები, აი ეს ველაპარაკები და ნუ ერევი საუბარში. აი ეს გთხოვ, ძალიან მადლიერი ვიქნები. დიმა, იქ რაზე საუბრობენ? რას ეკითხება კოსტა აი ეს? სალათისფერო კოსტა შევპირდი რომ არავის უთხრას. გასაგებია, ჩემით გავიგებ. სალათისფერო. მომისმინე კოსტა, არ ვიცი. არა. პიცა, მიდი შენ ლუზერებს მიხედე. სალათისფერო გისმენ, რა გინდა? მისმინე კოსტა, რაში გჭირდება ეს გასაღები? სალათისფერო, ვიცი როგორი ჭორი განაცხარ, ამიტომ ვერაფერს ვერ გეტყვი, შეიძლება კარინას უთხრა. აა, კარინასთვის არის სიურპრიზი, გასაგებია. ოახ, ეს გოგოები კილომეტრების იქით ესმით ბიჭების საუბარი. პიცა, დიმას და სალათისფერს მოემსახურე. კარგი რა ის, რატო არ შეგიძლია რომ უბრალოდ გასაღები მოგცე, გვპირდები რომ კაფე კარგად იქნება. კოსტა, არ ვიცი, გასაღები რომ მოგცე და მერე დიანამ გაიგოს, არ ვიცი რა მოხდება. აი ეს დიანა ვერაფერს ვერ გაიგებს. რას ვერ გაიგებს დიანა? დიანამ უკვე ყველაფერი იცის, ვიცი რომ ბაყაყებს ახალი გოგო ყავთ. დაინახა ვინმე? მოგვეცით ეს სკამები? როდის იქნება ახალი სკამები კაფეში? ხო, ჩვენ უკვე მივეჩვიეთ ასე ჯდომას. ახალი სკამები გინდათ? არ იცით რომ სკამები იმათთვის არის, ვინც მათ არ ტეხს? ხო, ლუზერებო, ნუ წუწუნებთ, იმიტომ რომ თქვენ გატეხეთ ყველა სკამი. ვინმეს ხომ არ დაუნახავს ახალი ბაყაყი? პატრიკ, მინდა რომ რაღაც ისეთ შეჯიბრში ვიყო, რომ ამ ჩირლიდერებს თუ მეამბოხეებს ვაჯობო. ჯიჯი, არ ინერვიულო, გექნება შენც შანსი, მეც ძალიან მაბრაზებენ. კარგი კოსტა, მოგცემ გასაღებს, მაგრამ კაფეს უნდა მოუფრთხილდე. პიცა მოვა დილით და კაფეს შეამოწმებს. აი ეს არ ინერვიულო, ყველაფერი კარგად იქნება. ხო იცი, არ მომწონდი, მაგრამ კარგი ტიპი აღმოჩნდი. აი, ეს არ უნდა მიგეცა გასაღები. საყვარელო, არ ინერვიულო, ყველაფერი კარგად იქნება. დილის 12-ზე მოდი და ყველაფერი შეამოწმე. მე 12 საათზე? აი ის. ხო, შენ 12 საათზე. კოსტამ თქვა რომ კარგ ტიპს დაგვიტოვებს. ახლა მუშაობას მივხედოთ. მიდი, შეკვეთები აიღე. ახლა გამოვართმევ შეკვეთას. დიმა, ეს რა არის? კოსტამ კარინასთვის აი ეს გამოართვა გასაღები. ძალიან რომანტიკულია და შენ რატომ არასდროს გაგიკეთები ასეთი რამე? სალათისფერო დაწარდი, გინდა რომ დიანამ გაიგოს. აა, დიანამ არ უნდა გაიგოს, არა? იცოდით რომ კოსტა კარინასთვის რომანტიკულ საღამოს აწყობს. სალათისფერო გაჩუმდი, ჩვენს გვექნება რომანტიკული საღამო, ჯერ კოსტა მოაწყობს და ხოლ ჩვენ. მართლა? დამპირდი რომ აი ეს გამოართმევ გასაღებს. გთხოვ, არ იღვირო, პირობას გაძლევ. მომისმინეთ გოგოებო, ვხედავ რომ სამაგიდას უკვე მოემსახურდნენ და ჩვენ ჯერ არავინ მოგვემსახურებია. ნასტია, მე მგონი შენია ისი ცუდად იქცევა. იცი რა დიანა, პიცა, აქ არ გინდათ რომ მე ამბოხების მოემსახუროთ? მგონი ეს პიცას არ ეხება. აი ის, მოდი და მოგვემსახურე, პირადად. ხო, მე ამბოხეებო, მოვდივარ. მე ავიღებ შეკვეთებს. მასწავლებელმა იქ გამარჯობა, შეიძლება ლილომ სკოლა ორი დღით გააცდინოს. არ დაგვრთანხმდება. გამარჯობა, რაიან, შეგიძლია გაიმეორო რაც თქვი. რაიან აზრი არ აქვს. მასწავლებელო მაიკ, გაგიხსნით, უბრალოდ მე და ლილა ერთად ვართ. ხო, მასწავლებელო მაიკ, ერთად ვართ. და მინდა რომ ცხენის ტარების კლუბში წავიყვანო ორი დღით. ძალიან მიყვარს ცხენები. ლეილა, რა ორი დღე, შენი წასვლა ჩემი მარჯვენა ხელის დაკარგვაა. შენ სკოლის ჟურნალისტი ხარ, შეგიძლია შაბათ-კვირა სადაც გინდა იქ წახვიდე. მასწავლებელო მაიკ, რატომ ხართ ასეთი ბოროტი? არასდროს არავინ არ გყვარებიათ. კარგი რაიან, შაბათ-კვირას წავიდეთ. შაბათ-კვირას სხვაგან წავალთ. რაიან, მარტო მე ვფიქრობ თუ ზედმეტად უხეშად მელაპარაკები, ან შენ ფრჩხილებს რა დაემართა? ვიცოდი რომ მასწავლებელი მაიკი ამას იკითხავდა. არაფერი. რაიან, ხელები მაჩვენე. მასწავლებელო მაიკ, ეს უბრალოდ ფრჩხილების ლაქია. რაიან, იცოდე, ხვალ მაგის გარეშე მოხვალ და ლეილას არსად არ გამოუშვებ ორი დღით. კარგი მასწავლებელო მაიკ, მაგრამ ჩვენ არაფერი აღარ გვთხოვოთ. რაიან, მასწავლებელ მაიკს არ გავაბრაზებთ. ბოდიში მასწავლებელო მაიკ, ნახვამდის. არ მომწონს რომ ლეილა და რაიანი ერთად არიან, არ უხვდებიან ერთმანეთს, არ უხვდებიან. არ მეგონა თუ მასწავლებელი მაიკი უარს გვეტყოდა, ესე იგი უნდა გავიპაროთ. რა, რაიან, მაგას არ გავაკეთებთ. არა ლეილა, გავიპარებით, ყველა წესებს დავორხოთ და მაგრები ვიქნებით ორი დღით. არა რაიან, ვერ გავატარებთ ორ მაგარ დღეს, იმიტომ რომ არსადაც არ მოვდივარ. იცი რა ლეილა, ძალიან ლამაზი ხარ, მაგრამ ჯიუტი. რას ელოდებოდი რაიან, მე ხომ ვირთხა ვარ. ეს ვირთხა უკვე მაღიზიანებს. ბურთელებო, მოიწყინეთ? გომბეშოებო, აქ რას აკეთებთ? ხო, გამოიცანით, სევდიანები ვართ და ერთმანეთს გვერდში ვუდგავართ, გმასკოტი და ორი კალათბურთელი. მისმინეთ ბიჭებო, რაღაც მოვიფიქრეთ. ხო, გვინდა რომ შეჯიბრი ჩავატაროთ, საუკეთესო ტანი ჩირლიდერებში. რა, და ეს იდეა ვის მოაფიქრდა? ჩვენ ჩირლიდერი ბაყაყები. ხო, ყველა ჩაიცვამს სასურველ კოსტუმს და თქვენ ხმას მისცემთ საუკეთესოს. მომწონს ეს იდეა, მე ვიქნები ერთ-ერთი ჟიური. მეც მომწონს, ჩემ თავს მაინც გავამხიარულებ. არა მეგობრებო, მეამბოხეები და გავიწყდათ. რა მეამბოხეები, მათთან ერთად ჩვენ აღარ ვართ. მშვენიერი. ბიჭებო, ჩვენ აგვირჩევთ? ხო, მთელი სკოლა მიიღებს მონაწილეობას. ხო, უკვე ძალიან დიდი ხანია მაინტერესებს ვის აქვს სკოლაში საუკეთესო ტანი. და მეამბოხეებიც მიიღებენ მონაწილეობას. არა, მეამბოხეები არ იქნებიან. ეს ჩვენი კონკურსია. ხო, არაფერ შუაში არ არიან. კარგია, ჩვენ მეამბოხეები არ გვჭირდება. მეგობრებო, თქვენზე არ ვიცი, მაგრამ მე არ მომწონს ეს იდეა. მასკოტ, სად მიდიხარ? დაანებე თავი წავიდა. ტიმურ, ხმას ჩვენ მოგვცემ, არა ბაყაყებს. ბიჭებო, სხვას არ მისცეთ ხმა, ჩვენ მოგვეცით იცოდეთ. ხო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საუკეთესო ფიგურა მთელს სკოლაში. მისმინეთ გოგოებო, არ ფიქრობთ რომ უცნაურია, სკოლაში დავდივართ მთელი დღე და ბაყაყებს არ შევხვედრილ ვართ. გვემალებიან? იქნებ ახალი ბაყაყი ცუდ ფორმაშია. დიანა, მოდი სკოლის შემდეგ დაველოდოთ და ვნახოთ ეს ახალი გოგო, ძალიან მაინტერესებს. დაველოდებით. ხო, მეც მაინტერესებს როგორი გოგოა ბაყაყი. მომისმინეთ, შეიძლება რომ გოგო იყოს? ბაყაყია. ბაჭიებო, ძალიან ცუდი ამბავი მაქვს. მასკოტ, არ შეიძლება ქალების საპირფერშოში შესვლა. ცუდი ისაა, რასაც გომბეშოები გეგმავენ. კონკურსის შესახებ გაიგეთ? რა საცურაო კოსტუმი, მასკოტ, რას ამბობ? კონკურსი ერთ საათში იწყება, ყველა გოგო საცურაო კოსტუმებში იქნება და ბიჭები საუკეთესო ფორმას აირჩევენ. ვა, ეგ საინტერესოა. და ეს ბაყაყებმა მოიფიქრეს? და ჩვენ რატომ არ ვიცით არაფერი? საუკეთესო ფორმა ჩვენ გვაქვს სკოლაში. დამშვიდით გოგოებო, აუცილებლად წავალთ ამ შეჯიბრზე. ხო, მაგრამ თქვენ იქ არ იქნებით, გომბეშოებმა გადაწყვიტეს, რომ თქვენ არ გითხრან. წავალთ მაინც. გოგოებო, კოსტუმები გვაქვს? იანა, ვიპოვით. ხო, ჩვენს გასახდელს ყველაფერი აქვს. ისე გოგოებო, ახალი გომბეშოები მაგრები არიან. კონკურსზე გნახავთ. გოგოებო, ხო იცით რომ ხმას თქვენ მოგცემთ, საუკეთესო საცურაო კოსტუმები აირჩიეთ. გოგოებო, შეისუნთქეთ. აუ, არ უნდა მეჭამა ის ჩიფსები. მე დღეს ბულკი ვჭამე და ვერ ვსუნთქავ. კარგი, ჩვენ გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ მაგრად გამოვიყურებით. ყველაზე მაგრები ვართ. გოგოებო, ჩავფლოდებით, მხოლოდ ეს გვაქვს. დიანა, მე ამას ჩავიცვამ. მე ამას, მე წითელს. კარგი, მაშინ მე ამას ჩავიცვამ, მაგრამ ეს კოსტუმები არ არის კონკურსისთვის და მგონია რომ ჩავფლავდებით. თქვენ რას ფიქრობთ? დიანა, რატომ უნდა ჩავფლავდეთ? ყველას მაგარი ტანი გვაქვს. ხო, კოსტუმს კი არა, ტანს ირჩევენ ისინი. გოგოებო, დაწნარდით, დიანა, არ გახსოვს რამდენ კონკურსზე ვყოფილვართ ერთად და ყველა მოვიგეთ. იანა, ეგ გახსოვს? ხო, დიანა, და ახლაც იგივე იქნება. კარგი, მოდით გამოვიცვალოთ კონკურსისთვის მაშინ. ბაყაყები გაოცდებიან. ხო, არ დაგპატიჟეს და. ჯული, რას შევუკვეთო? აქ საჭმელად არ მოსულ ვარ, საუკეთესო ფორმა უნდა ავირჩიოთ. მე ბიჭებს დავეხმარები არჩევაში. ყველაზე მაგარი ტანი უნდა ავარჩიოთ. მე ხმას დიანას მივცემ და თუ გაიმარჯვებს ამ ბაჭიას ვაჩუქებ. დიმა, შენ ხო სალათისფერი გყავს? სალათისფერი თუ მოიგებს, არაფერს არ მივცემ. ისევ ამას აკეთებ. მეგობრებო, ახლა კონკურსი იწყება, სკოლაში საუკეთესო სხეულის ფორმის გამოსავლენად. და ეს კონკურსი გოგოშუებმა მოაწყვეს. კარგია, ის მოხიტოები მოგვიტანა და ჩვენ გოგოებს შევეგებოთ. მივესალმოთ გომბეშუებს, სკოლის მწვანე ჩირლიდერებს, ვხედავ რომ ისინი კარგ ფორმაში არიან. ბავშვებო, ხმა მოგვეცით ჩვენ, ბაყაყებს. ხო, ჩვენ ჩიფსებს არ ჭამთ. ხო, და ამიტომაც ვართ მაგარ ტანზე. ეს გაიგონეთ და იმახსოვრეთ. გომბეშუები. ბაყაყები აქ არიან. გამარჯობა. ახლა კი მივესალმოთ სკოლის გოგოებს, სალათისფერს, მიას და ლეილას. ბომბოლო, ულამაზესი ხარ. კარგი, ხმა მიეცით ახლა, დავიწყოთ. ნუ ამბობთ, რომ ბაყაყებს მისცენ ხმა, ყველა მონაწილეობთ, მარტო თქვენ არა. მოიცადე, ჩირლიდერები არ მოდიან? არ მოდიან, არავის არ დაუპატიჟია. ღმერთო ჩემო, ჩირლიდერები არ მოდიან, მაშინ მოვიგებთ. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ბევრი მონაწილე არ არის, ამიტომ ხმის მიცემა დავიწყოთ. ჩემი ხმა ლეილას. მეც ლეილას ვაძლევ. მეც. დიანა რატო არ მოდის? თუ არ მოვა, მაშინ ხმას არავის არ მივცემ. მე ხმას მიას ვაძლევ. დიმა! ჰეი, ეს ჩვენი კონკურსია, ჩვენ უნდა მოგცეთ ხმა. მე ჩემს ხმას მიას ვაძლევ. ბომბოლო, საუკეთესო ხარ. ორივე გავიმარჯვებთ. და ჩვენ გომბეშუებს. ბაყაყები საუკეთესოები არიან, ყველაზე ლამაზები. კარგი, ახლა აი ეს და პიცას უნდა ვკითხოთ და შემდეგ გამარჯვებული გვეცოდინება. მე ხმას სალათისფერს ვაძლევ. იეს, ერთი ხმა ჩემია. მეგობრებო, პიცას ხმა, პიცა ხმას ვის აძლევ? ბაყაყებს ვაძლევ ხმას. კარგი, როგორც ხმები გვაჩვენებს, გამარჯვებულია ლეილა. არა, ჩვენ მოვიფიქრეთ ეს კონკურსი. მე ამბოხებს, რატომ არავინ დაუძახეთ? დიანა მოვიდა, დიანა, ხმას შენ გაძლევ. მეგობრებო, საინტერესო ხდება, ახალი წევრები ყავს. ახლა ხმის მიცემა თავიდან უნდა დავიწყოთ. აქ რას აკეთებენ, ვინ დაუძახა, არ ვიცი. ვა, მაგრები არიან ეს მეამბოხეები. ბავშვებო, ჩვენ ვართ ყველაზე მაგარ ფორმაში და ყველაზე ათლეტურები, ხმა მოგვეცით. მეგობრებო, ახალი წევრები ყავს, ამიტომ ხმა თავიდან უნდა მივცეთ. აი ეს შენი ხმა. მეამბოხეებს. ვის? მე ბაყაყებს ვაძლევ ხმას. კარგია, მეამბოხეებს ერთი ხმა აქვს და გომბეშუებსაც ერთი. მე ლეილას ვაძლევ ხმას. ჩემი ხმა მეამბოხეებს. მე სალათისფერს ვაძლევ ხმას. მე ხმას დიანას ვაძლევ. მე მეამბოხეებს. და ჩემი ხმა მიას. მე ხმას ლეილას ვაძლევ, ჩემს სიყვარულს. მეამბოხეებს. რა? ალამთელებო! ბაყაყებო, გირჩევნიათ შემდეგ შეჯიბრზე დაგვპატიჟოთ. თქვენ მონაწილეობას ყველა კონკურსში იღებთ. ამ სკოლაში ყველა თანატოლია. არ გეწყინოთ ბაყაყებო. იცით რა, კალათბურთელებო, თქვენ არა უშავს კიდე მოვაწყობთ კონკურსს, რომელშიც ჩვენ გავიმარჯვებთ. ჯანდაბა, მეამბოხებო, თქვენ რო არა აუცილებლად მოვიგებდი. ან მე. და მე ხმა არავინ არ მომცა? სალათისფერო, პატრიკმა ხმა შენ მოგცა. პატრიკ, ძალიან მაოცებ, შენ რა მწვანე მოგწონს? ხო, ჯიჯი, ხმა მივეცი. გოგოებო, დაინახეთ, აი ახალი. ხო, მართლა ბლონდის კლონს გავს. ხო, ბლონდი ალბათ გარეგნობის გამო აირჩია. კარგი, ადვილად მოვიგეთ. ახლა უნდა წავიდეთ სახლში. სახლში. ნახვამდის. დიანა, მოიცადე, ჩემო გამარჯვებულო, შენთვის საჩუქარი მაქვს. დიმა! სალათისფერო ბოდიში, მაგრამ ვერ გაიმარჯვე. იცით რა, გულწრფელად ხმა არ მიგიათ. ჩემთვის მე ვარ გამარჯვებული, იმიტომ რომ პირველ ჯერზე ხმა ყველა მე მომცა და მეც. გოგოებო, ძალიან ადვილად მოვიგეთ. დიანა, მინდა რომ შენი გამარჯვება მოგილოცო. ვაიმე, დიმა, კარგი, მომეც შენ საჩუქარი. აი, აიღე, ახლოვე გახსენი, გთხოვ. დიმა, ძალიან საყვარელია. ვიცი, დიანა, ორი კვირა ვაკეთებდი. შენით გააკეთე? დიმა, სხვათა შორის ძალიან მაგარია. დაინახეთ როგორი ბაჭი ამაჩუქა, ძალიან საყვარელია. კარგი, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ. კარგად. კარგად.